თქვენ იმყოფებით სიუსამზარეულოში და დღეს უნდა მოვამზადოთ სახლური მაიონეზი, რის შემდეგაც თქვენ აღარასდროს აღარ იყიდით მაღაზიაში მაიონეზს. ესე იგი, დაგვჭირდება მხოლოდ და მხოლოდ რამდენიმე ინგრედიენტი, 300 მილილიტრი ზეთი, ერთი ჩაის კოვზი მარილი, ერთი ჩაის კოვზი შაქარი, ასევე მდოგვი დაგვჭირდება, ერთი ჩაის კოვზი სავსე, კვერცხი დაგვჭირდება, თქვენ თუ გნებავთ გამოიყენეთ მოხაშული კვერცხი, იგივენაირი გამოდის, ასევე ლიმონის წვენი, ორი ჩაის კოვზი და უკვე დავაბლენდეროთ ეს ყველაფერი. თუ თქვენთვის მასა ოდნავ სქელი აღმოჩნდება, შეგიძლიათ გადადუღებული წყალი დაამატოთ თქვენი თვალის ზომით. ნუ ჩვენ ოჯახში მაიონეზს არ ვყიდულობთ უკვე ძალიან დიდი ხანია და დამიჯერეთ, ვერ განასხვავებთ ნაყიდი მაიონეზისგან, უბრალოდ ეს უფრო ჯანმრთელია. გემრიელად მირჩით.